Otsamde dangreul da otxasamde dazianebuli satsxorobeli sakhli suramshi tskhorobisatvis gausadzlisi da sitsotsxlisatvis sakhipato pirobebia. Khutsliani ignorirebis shemdeg tsqaldidobita da meqeri dazaralebulebs parlamentis tavsdemaren problemis mogvarebis tavisebuli gzas shestavaza. Regionuli ganvitarebis ministri meqeri da stikhiuri ubeduroba svadasva ram gonia. Უკვე 5 წელია რაც სურამის მოსახლეობას დანგრეულ სახლებში უწევს ცხოვრება. ადგილობრივები ამბობენ, რომ ბევრ ჯერ ეცადნენ ხელისუფლებისთვის ხმა მიაწვდნენ, თუმცა უშედეგოდ. სახელმწიფო უწყებებისთვის გაგზავნილ წერილებს ახლა ჩინინახავენ. დაინგრა ის ორი ოთახიც, დაინგრა ეს სახლი. 5 წელი წვალობ აი ამ დანგრეულ სახლში. უცბად გავისწია და უცბად ჩავარდა. აი ეს ორმო ერთი ბეწვით გადავჭი. სურამელებს ავარიულ სახლებში ცხოვრება განსაკუთრებით ბავშვების გამო აშინებთ. რა უნდა შეისწავლონ კიდე, თავზე გვენგრება ყველაფერი. Ну აგვიშენონ корпуსი და მთელი ეს უბანი შეუშვან ამ корпуსში. სწორედ ასეთ გაუსაზლის პირობებში უწევთ ცხოვრება ბოლო 5 წლის განმავლობაში სურამის მცხოვრებლებს. 5 წლის თავზე მათ პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე შეხვდა და პრობლემის გადაჭრის მისეული გზა შესთავაზა. მალე მოხვედი, ალბათ მოხვდებით ეს. მე სადარა მაგ წასახლე და ვერცა 5 წელია იმ დანგრეულებში. მარტო არა ხარ თქვენ და არც სურამი არ არის და ძალიან ბევრი ესეთი ადამიანი ყავს საქართველოში. სახელმწიფო ხო არ გინგრევთ, ალბათ მეწყერია და ბუნებაა და თქვენ სახს გინგრევთ კერძოს და ამიტომ ხა ისე ნუ გამოვა რომ სახელმწიფო ვალდებულია რომ ბუნების მაგივრად რაღაცა დავაჩქაროთ მართლა რა ბატონო შეეცადე რომ ძალიან სწრაფად ამ ხალხს უთხრათ საბოლოო პასუხი რა რომ ან იქით ან აქეთ რა რომ სად გადაგყავს ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების მინისტრის ინფორმაციით სურამში დაზიანებული სახლების რაოდენობა ბევრად ნაკლებია ვიდრე ამას ადგილობრივები ამბობენ ეს არის ყო მეწყერი ეს ზოგადად იყო სტიქია რომელიც 18 აგვისტოს დაიწყო ივნის დაიწყო შესაბამისად მე ვიცი რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი თანხებიც იყო გამოყოფილი გარკვეული პრობლემები ჩვენ უკვე დავალაგეთ პარლამენტის თავმჯდომარე ვიზიტის დასრულებისთანავე სურამიდან გაემგზავრა სურამელები კი საკუთარ ნასახლარებში იმ იმედით დარჩნენ რომ დანაპირები ორი კვირა კვლავ რამდენიმე წელიწადად არიქცევა